მეხსიერების ბარათით დაწყებული შვიდდღიანი ომი ორ პოლიტიკოს კალშორის, რომელიც 7 წლის შემდეგ ისევ განახლდება. მათი გზები პირველად პარლამენტში გადაიკვეთა. ირინა სარიშვილი ჯერ ისევ ეროვნული მოძრაობის ლიდერის სტატუსით სარგებლობს. Nino Burjanadze ჯერ ისევ წითელ ინტელიგენციას წარმოადგენს. Პირველს ქუჩაც, ვერტიკალიც და ოპოზიციაც უკვე გამოვლილი აქვს. მეორეს ეს ყველაფერი ჯერ კიდევ წინ აქვს. 2001 წელს სარიშვილი პარლამენტში პირველად ვერ ხვდება. Burjanadzes კი პირველად უჩნდება შანსი გახდეს პარლამენტის თავმჯდომარე. Სკანდალური განცხადებაც ირინა სარიშვილმა სწორედ ამ მისთვის საბედის წერო და ნინოსთვის საბედნიერო მომენტში გააკეთა. თქვა რომ ფლობს მეხსიერების ბარათს, სადაც ჩაწერილია მტკიცებულება ნინო ბურჯანაძისა და მამამისის ანზორ ბურჯანაძის რუსეთის აგენტობის შესახებ. Gaivlis kidev tsotakhani da eronuli mozdraobis ert-erti qvelaze kashkashavarsklavi romelits sakartvelos damoukidebobistvis ibrzoda. Chven ase vitsodit qovel shemtkhovashi. KGB's generlis ofitsialuri tsarmomadgeneli gaxteba sakartveloshi. Soret sarishvili chaudgeba satavashi Igor Georgadzis partias. Gaivlis kidev tsota dro da vitom demokratiuli ghirebulobebistvis mebzoli Nino Burjanadze rusuli zamtris kinvian amentshi frantsuskebit Putinis gverdit gamochndeba. Didi madloba sitqvebistvis romlebits gansazghraven mishnelobas or mkhrivi normaluri და თარასტორუფლებიანი ურთიერთობისა რუსეთსა და საქართველოს შორის. Manamde ჯერ 2001 წლის ოქტომბერია. ზურაბჟვანია პარლამენტის თავმჯდომარის პოსტიდან გადადგება. ეს იქნება დიდი მოულოდნელობა მისი გუნდისთვის. გადაწყვეტილებას ხმაურიანის ხდომის შემდეგ მიიღებს 10-წუთიან შესვენებაზე, როცა ის მარტო დარჩება დიდ დარბაზში, პატარა ტრიბუნასთან. შესვენების შემდეგ ტრიბუნას დაუბრუნდება და ითხვის: მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ვიქნები დარწმუნებული, რომ ვერავინ ვეღარ დაუქნებს თიც დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს. ჩემი განცხადება გადადგომის შესახებ შევა ძალაში ავტომატურად მას შემდეგ, რაც დატოვებს თავის პოსტს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. ყველა გადადგა. დღის წესრიგში კი დადგა პარლამენტში გავლენების შენარჩუნება. ზურაბჟვანიეს გუნდი მაშინ ფსონს სწორედ ბურჯანაძეზე დადებს. მაშინ ნინო აღმოჩნდება საჭირო დროს საჭირო ადგილას. წითელი ინტელიგენციის ხმები გადამდგარი თავმჯდომარის გუნდისთვის სწორედ მას უნდა მოეტანა. მაშინ ამბობდნენ, რომ ახალი თავმჯდომარის არჩევის დღე უახლოეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სამარცხვინო თარიღის სახელით შევიდოდა. ასეც მოხდა. საკანონმდებლო ორგანოში ყველას თვალწინ საარჩევნო ბიულეტენები გაყალბდა. ბიულეტენები დანო რილი იყო. ალბათ გასაკვირი არც უნდა იყოს, რომ მაშინ ხათუნა გოგორიშვილის სახელმაც გაიჟღერა. ნინოს პირველი გამარჯვება ჩაუწყვეს, ზუსტად ისე როგორც სხვა ყველაფერი და ამაზე მოგვიანებით ვიტყვით. შესაძლოა სწორედ მაშინ დაიჯერებს, რომ ძლიერი და გავლენიანია. ჩათვლის, რომ დიდ პოლიტიკაში უკვე დიდი გოგოა და სრული უფლება აქვს ყველას საკუთარი პირობები უკარნახოს. რატომ გოგო? იმიტომ, რომ ის პოლიტიკაშიც ყველასგან მოითხოვდა ისეთივე მოპყრობას, როგორ დამოკიდებულებასაც ოჯახში იყო მიჩვეული. ოჯახი კი მას ანებიურებდა. ნინო 1964 წელს კომკავშირის კომიტეტის მდივნის ოჯახში დაიბადა. მამამისი მალევე თერჯოლის რაიკომის პირველი მდივანი გახდა. ასეთი ოჯახები საბჭოთა კავშირში განსაკუთრებული პრივილეგიებით სარგებლობდნენ. პრივილეგია იყო მათთვის ყველაფერი. ეს გამოარჩევდათ მათ მასისგან. სხვა ინტერესი არც ჰქონდათ. ყველაფერს თბილისში ან უკიდურეს შემთხვევაში მოსკოვში ერთი ზარით აგვარებდნენ. საბჭოთა კავშირი მათთვის დისკომფორტი არ იყო, არამედ კომფორტის ზონა, სიმდიდრე და ფუფუნება. დისკომფორტი ოჯახს მოგვიანებით დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში შეექმნება. თავისუფლებისთვის ისინი არც იბრძოლებენ. უბრალოდ საბჭოთა კავშირი თავზე დაეშლებათ და პრივილეგიების საძებნელად ანზორ ბურჯანაძე შევარდნაძეს ერთადერთი შვილის პარლამენტში მოწყობას სთხოვს. ხო და მოაწყობს კიდეც. ნინო ბურჯანაძეს მოქალაქეთა კავშირის საარჩევნო სიაში შეიტანენ და შემდეგ პარლამენტში შეიყვანენ. მერე და მერე ბურჯანაძე მხოლოდ ამ ერთი მენტალური უჯრედით იაზროვნებს და ყოველთვის როცა გააკრიტიკებენ ან წააგებს, ითხვის რომ ჩაუწყვეს, მოუწყვეს, თორემ ის ქების გარდა არაფერს იმსახურებს, მაგრამ წააგებინეს. სიტყვა ჩაწყობა მისთვის ის ჯადოსნური ტერმინი გახდება, რომელიც საარჩევნო მარათონსაც გაგებინებს და პარლამენტის კარებსაც გიღებს. მოგვიანებით უკვე სააკაშვილის გაპრეზიდენტების შემდეგ მთავრობის პირველივე დახურულ სხდომაზე მისი კატეგორიული მოთხოვნით უკვე მამამის, ქვილის მაგნატ ანზორ ბურჯანაძეს სახელმწიფო მილიონობით ვალები ჩამოაწერა. დოკუმენტს ხელს პრემიერი ზურაბ ნოღაიდელი მოაწერს. ნინო მაშინ უკვე პარლამენტის თავმჯდომარეა. ჯერ პირველად მოხვდა პარლამენტში, ისიც შაწყობით. მისი ავტორობით მხოლოდ სამოქალაქო კოდექსი გავიდა, თუმცა შეკითხვებს თავად ვერ პასუხობს. ამ ფუნქციას მისი აპარატი ითავსებს. ამიტომაც ეჭვი გაჩნდა, რომ მას ეს სქელტანიანი დოკუმენტი არათუ დაწერილი, წაკითხულიც არ ჰქონდა. მაგრამ სახე მას შემდეგ იცვალა, როცა ერთ მშვენიერ დღესაც რეფორმატორებმა კორუფციისა და ინტერესთა კონფლიქტის შესახებ კანონპროექტის შემუშავება დაიწყეს. ბურჯანაძემ ჩათვალა, რომ კანონპროექტის ზოგიერთი მუხლი ოჯახის პრივილეგიებს ურტყამდა. ამიტომაც გააფთრებული იბრძოდა მისი დამტკიცების წინააღმდეგ. ამ ბრძოლას ის ვარდების რევოლუციაშიც გადაიტანს. მისთვის ეს არ იქნება ბრძოლა პროგრესისთვის, ეს იქნება ბრძოლა პრივილეგიებისთვის. და მე ღრმადა ვარ დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ.
Bolos garantiebs 2007 წლის 7 ნოემბრის შემდეგ მიიღებს. Სწორედ მაშინ, როცა სააკაშვილი სასტიკად ჩნის შვიდობიან მიტინგს, არბევს ტელეკომპანია იმედს და სერიოზული პოლიტიკური კრიზისის წინაშე დგება. Და კარგად დაუფიქრდით იმას, რა საფრთხე ელოდა ჩვენს ქვეყანას. ეს იყო მცდელობა ულტიმატუმისა, ეს იყო მცდელობა ცალკეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ხელისუფლების და ქვეყნის დაშანტაჟებისა. Არიან ადამიანები და არიან პოლიტიკური ძალები, რომლებთანაც მე და ჩემი კოლეგები დიალოგს არ გარუმართავთ. Მე მინდა თქვენ იცოდეთ და ალბათ იფიქროთ ჩემთან ერთად და წარმოიდგინოთ, რამხელად ტკივილი დუღდა ვიტყვი ამ სიტყვებს. Თუნდაც იმ სპეცნაზელების და სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების გულში, რომლებიც იძულებულნი იყვნენ თავისი მეზობლის, თავისი ნაცნობის, თავისი თანამოქალაქის, თავისი თუნდაც შეიძლება შესაძლოა ნათესავის წინაშეც კი მდგარიყვნენ. 2007 წელს ყველაზე კარგად გამოჩნდა, რამდენად გადაუხვია ხელისუფლებამ ვარდების რევოლუციის განწყობისგან, იმ რწმენისგან, რაც მაშინ რეფორმატორებმა გააჩინეს. თუმცა ბურჯანაძე მესარჩევანი ვერც დაინახა. მისი სუსტი წერტილი მიშამ იმდენად კარგად იცოდა, რომ მაშინვე დამატებითი პრივილეგიები და ძვირადღირებული საჩუქრების შესთავაზა. საჩუქრით დავიწყოთ. Ოჯახი ერთლარად 5 მილიონი დოლარის ღირებულების მიწის ნაკვეთს მიიღებს ცხნეთში, სახლით. Კერძოდ, ნაჩუქარი შენობის საერთო პარკი 571 მეტრ კვადრატს, ხოლო მიწის 31696 მეტრ კვადრატს შეადგენს. საკუთრების დამადასტურებელ და მიღება ჩაბარების აქტში ვხედავთ, რომ სახელმწიფოსგან ამ ქონებასთან ერთად ნინო ბურჯანაძეს უამრავი ნივთიც გადაეცემა. Მათ შორის ჩამონათვალშია ბატუტი, ტუმბო, ტრილიაჟი, საწოლთან დასადგმელი პუფი და სხვა. არ გადადგომაში ნინო ბურჯანაძე მიიღებს მეტგავლენებსაც პარლამენტში. ყველას, ვინც ნერვებს უშლი და მიშა პარლამენტიდან გაიყვანს. მათ შორის იქნება გიგა ბოკერიაც. ქმარს სრულ ხელშეუხებლობას უყიდის ვანო მერაბიშვილისგან. მთავრობის ხდომაზე სასაზღვრო დეპარტამენტის თავმჯდომარეზე საუბარი ყველას აეკრძალა. დაფინანსება უწყებას უნდა გაეზარდოს. მოკლედ, იმდენად კმაყოფილი დარჩება, რომ სასტიკი დარბევის სერიის შემდეგ იტყვის: ნუ გიკვირთ თავის დროზე ნიკოლოზ მეორეს, რომ რევოლუციონერებისთვის ესროლა, ჩვენ საბჭოთა კავშირს ავცდებოდითო. იმ ალბედით 7 ნოემბერს 1917 წლისა. დღეს უკვე წმინდანად შერაცხულ ნიკოლოზ მეორეს, რომ მეტი პოლიტიკური სიმტკიცე გამოეჩინა და შეიძლება იმ წუთში ნაკლები ადამიანური კეთილშობილება. Რა აჯობებდა რუსეთისათვის. ალბათ უნდა ითქვას, როგორც პოლიტიკოსის სისუსტეს მოყვა სისხლის მდინარეები კი არა, სისხლის ოკეანეები. ფეხს ვერ მოგვაცნევინებენ. Მაგრამ როცა სააკაშვილმა ეს იარაღი ოპოზიციაში გადაბარგებული ბურჯანაძის წინააღმდეგ გამოიყენა და 26 მაისის მიტინგი სასტიკი ფორმებით დაარბია, მას აღარც რომანოვი გახსენებია და აღარც რევოლუცია მოუნათლავს მავნებლობად. ყველა ადამიანმა გუშინ, ვინც იყო მოსული, იცოდა რისთვის იბრძოდა. Როგორც ჩანს ამ აქციით ნინო ბურჯანაძე მხოლოდ ერთი რამ გვაჩვენა: ოჯახის პრივილეგიების დაკარგვას არ შეეგუება. იცოდა, რომ დაარბევდნენ, იცოდა, რამდენად სასტიკი იქნებოდა მიშა. თუმცა საკუთარ გუნდზეც კი არ აიღო პასუხისმგებლობა. ამ განსასწრებისთვის მან ისინი უბრალოდ გაწირა და მიატოვა. ბურჯანაძე ვერტიკალზე ჟვანიას დახმარებით მოხდა. სააკაშვილის პოლიტიკური პარტნიორი ის არასოდეს ყოფილა. მიშა მერთხელის უკვე იყიდა, თუმცა მეორედ მისი მზარდი მოთხოვნებისა და მადის დაკმაყოფილებას აღარ აპირებდა. ამიტომაც, როცა 2008 წელს პარლამენტის თავმჯდომარისგან გრძელი სია მიიღო, ამ მუდმივ ვაჭრობას გუნდის შიგნითაც წერტილი დაუსვა. საქმე ის გახლავთ, რომ სააკაშვილი თავისთვის ავტორიტარულ ქვეყანას აშენებდა. ბურჯანაძე კი მიშას მიერ შექმნილ სისტემაში სულ უფრო და უფრო მეტ პრივილეგიას ითხოვდა. ისე საინტერესოა, რომ ერთ დღეს სააკაშვილმა ბურჯანაძეს სიტყვაც კი გააწყვეტინა, თანაც ძალიან სტატურად როიალზე დაიწყო დაკვრა. ხელოვანია დღეს აი ხო ხედავთ, ნინო ბურჯანაძე დამიწყო სიყვარულის ახსნა და მე ერთბაშად დავიწყე ის სიყვარულის ისტორიის მელოდიის დაკვრა. ეს სწორედ ის პერიოდია, მიშამ ბურჯანაძის ხუშტურების შესრულებაზე უარი რომ თქვა. არადა ნინო სულაც არ არის დამნაშავე, მას უბრალოდ ასე ესმის. ასე ასწავლეს საბჭოთა კავშირში, ჩაწყობაზეა აწყობილი. ამიტომაც დღემდე ვერ ხვდები რა დააშავა, თუ კი შვილის, ქმრის და ნათესაობის ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო სიაში შეყვანა მოითხოვა. კანცელარიიდან პარლამენტში დაბრუნებული პასუხის შემდეგ ნინოს ჯერ პარტიის კარი გაუღეს, შემდეგ კი კარიერული კიბიდანაც დააგორეს. ასე აღმოჩნდა ის ქუჩაში. ოპოზიციაში ბურჯანაძეს არამინდა უჯერებს, მიზეზი ბევრია, მაგრამ მათ შორის იქნება ერთი და გამორჩეული. ვერტიკალზე ყოფნის დროს ის ისე იქნება დაკავებული ოჯახის ინტერესებით, რომ რეაქცია არაფერზე ექნება, რაც მის უსაფრთხოებას კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენებს. ამიტომაც ჯერ გირგვლიანის მკვლელობას დააიგნორებს, შემდეგ კი მის დედას, ირინა ენუქიძეს შეხვედრაზე უარს ეტყვის.
გულნად კენივა რომ ჩემს ტრაგედიაზე პრეზიდენტსა და ნინო ბურჯანაძეს განცხადება არასდროს გაუკეთებიათ. იცის რომ ამაზე მიშა გაღიზიანდება და ზედმეტი პრობლემები არ სჭირდება. Საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ოჯახის პრივილეგიები ერთხელ საფრთხის ქვეშ უკვე დადგა. ეს კარგად ახსოვს. ამიტომაც არ უნდა მეორედ იგივეს განცდა. Mere ratu calma romelic movida da mkholot shekhvedras qtkhos shvili da karga. Es ninostvis upro mishnelovani mains ar gaxteba. Mishnelovani ar tsultolbilebi gaxtebian. Shvelats misgan isini tsitkhovnen. Khuchashi ghia tsiskvesh dana mtsiretlovani bavshvebit da tavshesapar tsitkhoven. Magram ninos arts amistvis etsleba. Metits mat mogalateebsats utsodebs. Samagirod is didros utmobda sakutar garegnobas, chatsmulobas, protokolur tsesebs. Sirtskhvilia tu Putintan shekhvedraze tmebis saguldagulod dalagebuli arekneba. Rasitqvia Chanel-i tu aretsmeva. Khelchi zviradgirebuli khelchantebi tu arejireba. Rogorc chans mistvis es upro didi sirtskhvilia, vidre Irina Enukidzisvis uari an tolvilebis sitsiveshi datoveba. Odesats utskhvetchi shekhvedrebze midixar. Ak ikats aqs zalyan didi mishnoloba rodis ras chaitsmev sadze unda qopiliqavi uqe so vtkvat parlamentshi da shesabamisat ara marto me unda undgariqavi gatsilebit adre rom zat qopiliqavi ara mdis adamianebi vints mekhmarebian rom es imidji mkondes da shevinarchuno kho anu salon igeboda realurat saatnakhvrit adre specialurat chemtvis ეს იგივეა ვიფიქროთ რომ მარგარეტ ტეტჩერი ან გოლდმეიერი მხოლოდ პოლიტიკური სტილის გამო იყვნენ წარმატებულნი. როცა არ გაგაჩნია შინაარსი, სტილი მაინც უნდა გქონდეს, მაგრამ ნინოს არც სტილი ექნება საკუთარი. ის შეეცდება მიბაძოს ტეტჩერს. სხვათა შორის მან როგორც ჩანს არ იცის, რომ ქალბატონი მარგარეტი ყველას ვინც მას ბაძავდა, ირონიულად მოიხსენიებდა. მათ შორის იყო მიხეილ გორბაჩოვის მეუღლე, რაისა გორბაჩოვაც. ჟურნალისტებს ყოველთვის საყვედურობდა ჩემს ჩაცმულობას რატომ უთმობთ ასეთ დიდ ყურადღებასო. ალბათ იმიტომ, რომ მის გამოსვლებში საინტერესო ჟურნალისტები ვერაფერს პოულობდნენ. ხო და როცა გებულობ რისით მასურს ნინოს იზოლებული ხდები აქცენტი გააკეთო იმაზე რაც შანს მაგალითად ვერავინ გაიხსენებს რა ეცვა ბურჯანაძეს როცა თქვა რომანოვებს რევოლუციონერებისთვის რომ ეს როლა საბჭოთა კავშირში არ ვიცხოვრებდითო ან როგორ გამოიყურებოდა ის როცა 2008 წლის ომის შემდეგ იკითხა რატომ უნდა ვიყო გაბრაზებული პუტინზეო და რუსეთს დიდი რამბები უმღერა ძალიან თქვარ რომ უფრო ადრე არ ჩავედი მოსკოვში და უფრო ადრე არ ჩამოვარდ ხელი რუსეთის ხელისუფლებას. არავის აინტერესებს რა ეცვა მას, როცა ყირიმი რუსეთის ტერიტორია დაღიარა, რის გამოც უკრაინაში მისი პერსონა ნონ გრატად გამოცხადება მოითხოვეს. ყირიმი დღეს არის რუსეთის ტერიტორია, სხვათა შორის პრაქტიკულად დე ფაქტოც და დე იურეც. უკრაინელებიც კი აღიარებენ იმას, რომ დღეს ყირიმი არის რუსეთის ტერიტორია. მაგრამ ყველას გვახსოვს რა ეცვა პაკლანაია გარაზე. გვახსოვს როგორ გამოიყურებოდა სხვადასხვა უცხოურ ვიზიტებზე, სადაც მისი სპიჩებიდან არაფერი იკითხებოდა. უცნაური დეტალია, თითქოს ყველა სიტყვა გესმის, ყველა ფრაზას იგებ, მაგრამ შინაარსი მაინც ვერ გამოგაქვს. თელამ წინადადებების აცმაში არაფერი იკითხება. შევარდნაძის, ჟვანიასა და სააკაშვილის შემდეგ ნინო ოჯახის ღირსების დაცვას უკვე კრემლის დახმარებით შეეცდება, მაგრამ კრემლიდან წამოღებულ მატერიალურ თუ მორალურ მხარდაჭერასაც ვერაფერში გამოიყენებს. მთელი მისი წარსული და აწყო გამოცდილება ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ბრძოლა პრივილეგიების წლიდან წლამდე ვერტიკალზეც სწორედ პრივილეგიები აგროვა ან შეუგროვეს ჩაწყობებით. არაფერი არ არსებობს ისეთი, რაც მის სახელს უკავშირდება პოლიტიკაში. დღეს ის თავისი შვილისთვის, ანზორ ბიწაძისთვის იბრძვის, უფრო სწორედ მისი პრივილეგიებისთვის. თუმცა ჩაწყობები აღარ ხდება და არც ანზორ ბიწაძეა ის ფიგურა, რომელზეც ქრონომეტრაჟის დროის დახარჯვა ღირს. 50 პარტიიდან, რომელიც იყო ბიულეტენში, 49 ამბობს, რომ არჩევნები გაყალბდაო, ისე ახლა 5 მილიარდი როგორ მაგდენი კი უნდა მოახერხო, რომ 1-2 პარტია მაინც ესე ვთქვათ, ამბობდეს, რომ არჩევნები სამართლიანია, ასე მაინც უნდა ჩაატარო არჩევნები. ესეც დასტური, რომ ახლაც 2020 წელს ჩაწყობებზე საუბრობს. ჩაწყობები პრივილეგიებისთვის უნდა და როგორც ჩანს, ამის მისაღწევად ვაჭრობისთვისაც მზად არის. მნიშვნელობა არ აქვს, ვინ გადაიხდის. თავარია, გადაიხადოთ.